ვერ დაედივნენ ერთად. გულში ხინი დასევდა. ვეღარ გაუძლო გულვა და კაცის ჩამიბერდა. ფილმი მე ვარ გოდერძი ჩოხელი დავიწყე მუშაობა 2013 წელს, ჯერ კიდევ სტუდენტი ვიყავი და 2014 წლის ივნისში შედგა ამ ფილმის პრემიერა. როგორც კინოთეატრში, ასევე სატელევიზიო პრემიერა და ეს არის ფილმი, რომელმაც ჩემი კარიერული ცხოვრება ფაქტობრივად შემოატრიალა ძალიან კარგისკენ და გზა გამიკვალა, ასე ვთქვათ, და ბევრი წარმატებაც მომიტანა. რომ არა ეს ფილმი, ალბათ მე ის არ ვიქნებოდი, ვინც ახლა ვარ. ავიღეთ საერთაშორისო ფესტივალზე საუკეთესო დოკუმენტური ფილმის წოდება, ავიღეთ ასევე საუკეთესო სცენარის ხარისხი, საუკეთესო შემოქმედებითი ნაფიქრი, ესეთი რაღაცა იყო ფესტივალი და საერთაშორისო ძალიან ბევრ ქვეყანაშიც იმოგზაურა ამ ფილმმა. ამის შემდეგ მქონდა როგორც რეჟისორს საკმაოდ დიდი პაუზა, ასე ვთქვათ, დაახლოებით ალბათ 6 წელი. ფილმზე არ მიმუშავია. ეს იყო ჩემი ჯანმრთელობის პრობლემებიდან გამომდინარე თუ სხვადასხვა პრობლემებიდან გამომდინარე და ეს იყო ძალიან დიდი კრიზისი, ასე ვთქვათ, ჩემთვის, იმიტომ რომ ფილმზე მუშაობა ეს არის უბრალოდ როგორც თევზისთვის წყალი, ეს არის ჟანგბადი, გადასაღებ მოედანზე დგომა. ვაკეთებ თეთრი წყაროს რაიონის კულტურულ ძეგლებზე და ტაძრებზე დოკუმენტურ ფილმს. სცენარი დასრულებულია უკვე. ასევე შესწავლილი მაქვს ისტორიები სხვადასხვა ძეგლების. ლოკაციები მოძებნილი მაქვს, რა უნდა გადავიღო, როგორ უნდა გადავიღო და ველოდები ბუნების გამოღვიძებას, რომ ლამაზი ხედები და კადრები ვაჩვენო აი ამ ფილმში საზოგადოებას. გამოჩნდა ამ ფილმის სპონსორი თეთრი წყაროს კულტურულ ძეგლებზე, რასაც ვაპირებ. ამ ფილმის გადაღებას, ასე ვთქვათ, და დაფინანსებას საფუძველი ჩაუყარა ქალბატონმა ოლგა ბაბლუანმა და ძალიან დიდი მადლობა მას და შემდეგ უკვე გააგრძელა ბატონმა ზურაბ ეუაშვილმა, რომელმაც აიღო თავის თავზე აი ამ კეთილი და კარგი საქმის გაკეთება.